Facciamo introduzione. Vem minde žiurisky, ktoré manam de lavaširom kávam zádu, tu še idzme bau, levan sa intereseps. Lavaširom kávam zádu, manam de kátava paru, magidás, tu še idzme bau. Kávo, ktorý so po angolsky, bada no? Ես არის ერთი ძალი სამი. Თქვენ ახაცა ზაგიგარტურს ამზადებთ. Მე მითითების უფლება არ მაქვს, ხო, რაღაცა რომ ვუთხრა, ესე ჯირი მაგარა გამოჩნდა. ეს მას ჯირი. უჯა. ხორცი მოიტანე რომ. ეს ქაღალდი მე მგონი მე აღარ მჭირდება. აღარ ჭირდება მგონი ეს ქაღალდი მე. Nati, Natia, ayak chatdi ra. Ketchup mayonez botebi ra. Ortsi, ortsi, ortsi suna khavi gaxtebi ra. Betero? Shereuli ra, tva uda. Dis ortsi alo khvarebel saitsis. შეგეშავად ეკიქით ეკიქით დავით ხუთ უკვე შეგვიძლია 3 2 1 წავიდა და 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 როცა ამია გვიანდა გიჟივით ხშიათ და ნუბლის მარკეტი არის და კეთილი ახლა ბაგზარი საბურთალო დანი რუსთავი ამარგით რადგან ვარია შაურმას ვაგზარზე ყველა ვარია და უბრალოდ და რადგანია ჩაყარო Stop. ეს არის ლევანის. ლევანის, მადლობა. როარ დაიდანეთ. ჩვენი არც ხორცი არც პომიდორი ციტატაკასმა კუტრები. მოკლედ, ლევანის შაურმა გამზადდა. სადმე რომ გადავდოთ, თუ შეიძლება. და დავაწერეთ რომ არის ლევანის. არა, აქ დახეულია და არაგვერება. მე მგონი რომ შეგვიძლია თუ არის ლევანის შაურმა. ანუ ლევანის მომზადებული. პირველი შაურმა ლევანის მომზადებული, მეორე ვინ ამზადებს? მოკლედ, მოგცანეთ. რეკლი გეიმერი. რეკლი გეიმერი. დავით გამზადეთ და მე სასტარტო სიმოს მოცე. თქვენ დადეთ. დაიწყეთ. ცოტა დელა რა გეჩქარება. დავით ბავშვებო უკან დავიწიოთ უკან მეგობრებო. უკან უკან. Я тебе скажу,
Ამ კონკურსანტებმა შეგიძლიათ თქვენს პირველ მომზადებულ შაურმებით თან გაიყოლოთ.
იგი რატო მე მიჩადი ჩერდი აბა შეხედე არ მითა იყოს ლევან გავაცხელოთ ლევანს გავუცხელოთ თუ შეიძლება აზორის არ უნდა დავით თქვენ გავაცხელოთ ბატონ დავით და აზორს არ უნდა და ლევანს გაპირველი და ეს გავაცხელოთ 40%-იანი ფასდაკლება ბებო თქვენია ვინ აგარქვეთ დღეს ღამის 12 საათამდე 50%-იანი ფასდაკლება შაურმა კლუბში მე მინდა რომ ჩვენს პროდიუსერს ხოლო გუჯოს რომ შემდეგი ცერემონიალი რა გვაქვს რომ მომანიშნოს ათო